შეერთებული შტატების პრეზიდენტი იარაღზე კონტროლისა და საიმიგრაციო რეფორმის საკითხებზე ოპტიმისტურ განწყობას არ მალავს. ბარაკ ობამამ თავის მოლოდინებზე ესპანურენოვან ტელევიზიასთან ინტერვიუში ისაუბრა. Ქვეყნის პირველმა პირმა იმედი გამოთქვა, რომ კონგრესი საიმიგრაციო რეფორმას 6 თვის ვადაში დათანხმდება. ობამას თქმით, ყოვლის მომცველი რეფორმის გატარებისთვის აუცილებელია ტექნიკური პირობების მოგვარება, რასაც სენატორები ხელს ნამდვილად არ შეუშლიან. ბარაკ ობამას გეგმის თანახმად დაახლოებით 11 მილიონი არარეგისტრირებული იმიგრანტი, რომლებიც ამჟამად შტატებში ცხოვრობს, საბოლოო ჯამში ჯერ საცხოვრებელ უფლებას, შემდგომ კი მოქალაქეობას მიიღებს. So, look, we've put